მოკლედ ფერები, ტექსტი და ღილაკებიც უკვე გამზადებულია, ასევე შეიფებიც გამზადებულია და დაგვრჩა ერთადერთი previews და next-ის მანიშნებელი ნიშანი. ეს ჩვეულებრივ არის აწყობილი pen tool-ით. აუცილებლად უნდა იყოს მონიშნული shape-ი და არა ფასი და იმისთვის რომ გამოვიდეს პროპორციული დავიხმაროთ ისევ გაიდი სახაზავი და ზუსტად ერთი მანძილით, ერთ და იგივე მანძილით დაშორებით გავაკეთოთ ჩვენი ნიშანი. ესეც ასე. გადავაკოპიროთ, ეს იყოს და თუ გვინდა რომ სარკისებურად გადავატრიალოთ ეს ჩვენი ნიშანი, აუცილებლად დავაკოპიროთ Ctrl J-ით, Ctrl J და Ctrl T-ს მეშვეობით ჩვენ ახლა ამას გადავაკოპირებთ სარკისებურად. Alt-ის მეშვეობით ამ ჩვენს ცენტრს გადავაადგილებთ და შრიფტს დავახმართ, რათა პროპორციულად წავიდეს სწორად. და აქ მარჯვენა მაუსზე მარჯვენა კლიკის დაჭერით ვეუბნებით რომ flip horizontal და გადაკოპირდა ჰორიზონტალურად. მაგრამ რატომღაც კარგავს ზომას და Ctrl T-ს მეშვეობით გავზრდით ამ ზომას, როგორიც არის ისეთად. ესეც ასე. მეგობრებო, შეგვიძლია საჩვენებლად იყო და ძველი წავშალოთ. და ეს იქნება next-ი. ლამაზად. და Ctrl-ით და წერტილმძიმის მეშვეობით ჩვენ ამ გაიდებს გავაკრობთ. დავინახოთ საბოლოო შედეგი. ახლა უნდა დავიწყოთ უკვე ჩვენ დიზაინის აწყობა და ფერების ჩასხმა, ფოტოების დაალაგება და ასე შემდეგ. ახლა დავიწყოთ უკვე ფერების ჩასხმა ჩვენს shape-ებში. ამისათვის მან კვადრატში, ჰორიზონტალურ კვადრატში ორჯერ დაწყაბუნებით გამოდის ფერთა გამა და ვირჩევთ აქედან პიპეტკით იმ ფერს, რომელიც გვინდა რომ ჩავასხათ. ანალოგიურად ვაკეთებთ მეორე shape-ზე და ძირითადად გვინდა აქ მხოლოდ ამ ფერების გამოყენება. შეგვიძლია კი არა და აქაც იგივე ფერები უნდა ჩავასხათ და შემდეგ ამას კანტი დაეტანებაზეთ. და შემდეგ უკვე დავიწყებთ ფოტოების ჩალაგებას, რომელიც უკვე ძალიან მარტივია, რადგან smart ობიექტებად გვაქვს ქცეული და საერთოდ არ გაჭირდება ამ ფოტოების ჩასმა. მასზე ორჯერ დაწყაბუნებით გაიხსნება ის ცალკე გვერდზე. გადმოვიტანთ ჩვენ ამ ფოტოს ილუსტრაციის. Enter-ით დავაფიქსირებთ და შემდეგ Ctrl T-ს მეშვეობით დავსვათ მთლიანად და Ctrl S-ი შევინახავთ და დავინახავთ რომ აქ ჩაჯდა უკვე ეს ფოტო. ანალოგიურად გავაკეთებთ ყველა shape-ზე, შემოვიტანთ ფოტოებს, ანუ როგორც თქვენ გინდათ, ანუ მე ესე მაქვს დაალაგებული და თქვენ უბრალოდ პრინციპს მიყევით და დაალაგეთ ფოტოები. ფოტოები უკვე დაალაგებულია და ახლა გასაკეთებელია ეს გვერდითა კანტები. ჩვენ აქ გვაქვს ცალკე ობიექტი, ანუ გაფორმება და ამაზე ორჯერ დაწყაბუნებით გაიხსნება ეს ცალკე ობიექტი. მე მაქვს აქ ფოტო, რომელიც გამზადებულია უკვე და გადმოვიტან აქეთ ხარეს
და ამ ფოტოს მივუთითებ მე liner light და მივიღებ იმ ეფექტს, რომელიც იქ იმ კანტისთვის მაქვს გამოყენებული. Ctrl S-ის მეშვეობით ის ჩაჯდება აქ იმ ფორმით, როგორიცაც მინდოდა. ანალოგიურად იგივე გადავაქციოთ ეს smart ობიექტად და ანალოგიურად აქაც ჩავსვათ ჩვენი კანტი. ოღონდ უკვე ამოტრიალებული სახით, Ctrl-T, მას Alt-ის მეშვეობით ამოვატრიალებთ და მივცემთ ისევ იმ ეფექტს liner light და Ctrl S. და ანალოგიურად ესეც ჩაჯდება აქ. გავაკეთოთ იგივენაირად, ანუ ოღონდ გვერდებზეც. კანტებიც დასრულებულია. ახლა უნდა გავაკეთოთ ჩვენ აი ეს ეფექტი დაბურვის, რომელიც ძალიან მარტივად კეთდება. ვაკეთებთ ისევ shapes. გადავატარებთ ამას ზემოდან და ავიღებთ ფერს, რომელიც მითითებული გვაქვს. აი აქ ორჯერ დაწყაპუნებით გამოვა პალიტრა და პიპეტის მეშვეობით ავიღებთ ამ ფერს და დავუკლებთ opposite-ის მე მაქვს 70%-ზე საკმარისია და დავარქვათ ამას დაბურვა. ანალოგიურად ვაკეთებთ შემდეგ ნახატზე. ვიღებთ იგივე ფერს, ავიღებთ იგივე ფერს და დავუკლებთ ისევ 70%-იან გამჭვირვალობას გავუხდით და გვჭირდება მეოთხე ფოტოზეც. მეოთხე ფოტოზეც გვჭირდება და ამასაც დავაკლებთ 70%-იან გამჭვირვალობას გავუკეთებთ, ოღონდ ცოტა გადავწდი ფოტოს და გამოსწორებადია ეს ამბავი. დაბურვა. ესეც ასე. დაბურვაც გაკეთებულია და შეგვიძლია უკვე გადმოვიტანოთ ჩვენ next და preview ამ სახაზავის მეშვეობით ჩვენ მას დავსვავთ ზუსტად როგორც გვინდა და გადმოვიტანთ მეორე preview-საც. ახლა გასწორთ. ორივე ფოტოდან არის ერთნაირი ზომით დაშორებული. გავასწოროთ ზუსტად ხაზთან. ანალოგიურად გავასწოროთ, რომელიც უკვე გასწორებულია. კონტროლი და წერტილმძიმის მეშვეობით ჩვენ ამ სახაზავებს მოვხსნით და შევხედავთ თუ რა სიტუაციაა ჩვენს ფაილზე. ესეც ასე მე მგონი ყველაფერი დალაგებულია და დაგვრჩა რომ ღილაკები დავალაგოთ ფოტოებზე. გამოვაჩინოთ ისევ ჩვენი სახაზავები და დაახლოებით რა მანძილზე გვინდა რომ დაიდოს ეს ჩვენი ღილაკები. პირველი არის ილუსტრაციის ღილაკი და გავასწოროთ ის სახაზავზე. როგორც ჩანს ეს ჩვენი დაბურვა ცოტათი შიგნით არის შეწეული და გავასწოროთ ყველა ზუსტად ფოტოსთან მიმართებაში. მეორე ღილაკი არის ყვავილები
და ეს ჩვენი ყვავილებიც მოვათავსოთ. შემდეგი არის paint, ნახატი და დავდოთ ასევე ანგელოზებიც. ესეც ასე. ღილაკებიც დადებულია და დაგვრჩა ტექსტი. დაგვრჩა გადმოსატანი ლოგო, რომელსაც გადმოვიტან და ამ ჩემს უკვე გაკეთებულ ზომაში მოვაქცევ ჩემს ლოგოს და დაგვრჩა ტექსტი. ტექსტისთვის ავიღოთ ახალი და დავწეროთ დიდი ასოებით ბიოგრაფი ლიანად მონიშნვით ეს გადავაქციოთ კი არა და თეთრი ფერი ჩავასხათ მასში და ანუ ბიოგრაფი. შემდეგ ჭირდება რომ დავწეროთ home, როგორც ხედავთ ეს არის უფრო დიდი ზომის და მიუთითებთ გავზრდით, ანუ ამას ზუსტად დაახლოებით წინა ბიოგრაფიის ზომების მიხედვით. შემდეგ არის გალერი, რომელიც ამხელა ნამდვილად არ გვინდა და დავახატარავებთ. და კიდევ გვინდა კონტაქტ. ამასაც ოდნავ დაპატარავება დასჭირდება. ახლა რა არის საჭირო რომ ესენი ახლოს იყოს მიწეული? თუ თქვენს timeline-ზე არ არის ჩარაქტერი გამოძახებული, Windows-ში არის ასეთი წერია ჩარაქტერი, რომლის დაწყაბნობით გამოჩნდება ეს პარამეტრები. ანუ გჭირდება ეხლა აი ეს პარამეტრი, რომელიც ერთმანეთთან აახლოებს ტექსტს. თუ გვინდა რომ ეს მივაახლოვოთ აი ასე გავაკეთებთ და ამასაც ავწევთ ოდნავ ბიოგრაფამდე. ესეც ასე. და ვცვლით მხოლოდ home-ის ფერს ამით ან ამით. ეს იმის მანიშნებლად რომ ჩვენ გავართ ანუ მთავარ გვერდზე. ცოტა მეტი მომივიდა ერთმანეთთან მიახლოება, ამიტომ ცოტას დავაშორებ ყველაფერს ერთმანეთისგან. ოდნავ ჩამოვწევ. ესეც ასე, ანუ ეს უკვე თქვენი გემოვნების მიხედვით არჩიეთ, როგორ გენდომებათ რომ გააკეთოთ ტექსტი. სულ ეს იყო, გისურვებთ წარმატებას პრაქტიკაში. იმედი მაქვს რომ გარკვევით და დაწვრილებით ავხსენი mood board-ი. ნახვამდის დიდი მადლობა ყურადღებისთვის.